მშვიდობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ გიწვევთ ერთულოვნების სალონში და ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე გვექნება საუბარი. ეს არის ქართული ანბანი. ამ საკითხზეც ასაუბრო ჩვენ მოვიწვიეთ ბატონები: ზურაბ ჭუმბურიძე, ფილოლოგი, ენათმეცნიერი, ბატონი გურამ ცერცვაძე, ანბანური სისტემების სპეციალისტი, პროფესიით მათემატიკოსი, და ბატონი რამაზ პატარიძე, დამწერლობა ცოდნე, პროფესორი, ფილოლოგი, გადაცემას უძღვება დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. პირველ რიგში ჩვენ გვინდა საუბარი დავიწყოთ იმის თაობაზე, თუ რა მნიშვნელობა აქვს ერისთვის ამბას, რა მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ეს აქვს თავისი საკუთარი ამბარი. ხო, ჩვენ ქართველებს ჩვენი საკუთარი დამწერლობა გვაქვს. ერემაჩნიერმა, როგორც სხვა ერებმა, ესე იგი ადამიანი ჯერ საკუთარ ენას სწავლობს. პირველი რა სწავლობს, არა ბავშვი, არა ესე იგი მეტყველებიდან წერება, მეტყველებიდან, ხო, საკუთარ ენას და შემდეგ საკუთარ დამწერლობას. ჩვენ საკუთარი ენა გვაქვს და საკუთარი ალბანური დამწერლობა. ალბანური როცა თქვით, რას გულისხმობთ ესე იგი? ალბანური ის ის რომ ყველა ბგერას აქვს თავისი შესატყვისი გამოხატულება. სიმბოლო. სიმბოლო. რატომ არის ეს? პირველმა ვინ გაიგო ქართული არამხედრული, რა თქმა უნდა, მე მხედრულს მასწავლიან, არამედ ასომ თავრულის, ქართული ასომ თავრულის პირველი აბგერის მნიშვნელობა იყო გალაქტიონ ტაბიძე. ან როგორც ასომ თავრულს მუდამ შევამჩნევ ცაზე, სხვისთვის, სხვისთვის უხილავ ფარულს, არავინ არ ვიცოდი, რას ნიშნავდა ანბანის. მან დაინახა ესე რა. გალაქტიონმა? ანუ მან თვარე იგულისხმა, რომელიც ცაზე ჩამოდგა. თვარე იგულისხმა, ხო. მუდამ შევამჩნევ ცაზე, სხვისთვის უხილავ ფარულს. შინაარსი მისცა ესე. თერაპიულობის, ასე. ეს გალაქტიონის ლექსი არის საღამო 1915 წელი. შეუმჩნეველი დარჩა ეს. რა თქმა უნდა. არადა ეს არის ქართული ამბანის გასაღები პირდაპირ. ამოცანა მისცეს ასე. საოცრება. ივანე ჯავახიშვილმა მაგალითად ქართული ამბანის 34 ასო-ნიშანი ხარ. ალღ ვერაუღ, ვერამოიც. ჯან ასონიშანზე ჯვარი უნდა იყოსო ივანე ჯავახიშვილმას და ქართული მითი იხსნება, მაგრამ ხარი ასონ თავმოზე, რა თქმა უნდა, საუბარი ხარი რო ხარს ნიშნავს ქართულ ანბანში, ეს ბარბალე ბარდაველიძემ, წყინვალე ქართულ მეცნიერო ვერა ბარდაველიძე, ბარბალე ბარდაველიძემ ამოიცნო. ანუ გარკვეულად საიდუმლოა არის თითქოს. საიდუმლოა და უდიდესი საიდუმლოა. ასეთი საიდუმლო. და რამდენი ასონიშანია კიდევ ასე ამ ასეთ იმას ამოცნობას და გააზრებას რომ მოითხოვს. ყველას ყველას რაღაც ჭირდება. ასტრონომიული მნიშვნელობა აქვს, მათემატიკური და რიცხვითი მნიშვნელობა და მთელი ამბებია, ხო? ასო ქანის ამოცნობა უფრო ადვილია და ქრისტეს პირველი ასო არის. არ არის ქრისტეს. სანაფესტემდე ხომ გაიარა უდიდესი ძრო, ქრისტე არისო და ის ნიშანი უკვე იყო. მე ხო არ გაჩნდა ეს. არა, ამის შესახებ ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი განმარტავს და ესე ენაი ქართულია, ქანზე მიდის ლაპარაკი. და ესე ენაი ქართული შემკული და კურთხეული სახელითა უფლისაითა. მანამდე არ ქვა. მანამდე მისი მნიშვნელობა იყო უძველეს ხანაში, მისი მნიშვნელობა იყო ქვეყანა. ანუ ჯვარი. ჩრდილოეთი, სამხრეთი, აღმოსავლეთი, დასავლეთი. 24 დღეღამის 24 საათი. ქვეყანა. ეს მნიშვნელობა ჰქონდა. მე ქართლის მნიშვნელობა, წარწერებში ქართლის მნიშვნელობით იკითხება. ხოლოასოიანი დაქარაგმების დროს, ხოლოასოიანი ჯვარი ესე დაქარაგმებული, ეს არის ქვეყანა უპირველეს ყოვლისა, მე ქართლი, ქანი ერთი ასოი იწერება და
იკითხება ქართლი. ერთი ასო იწერება და იკითხება ქვეყანა. ერთი ასო იწერება და ქრისტიანო შემკული და კურთხეული სახელითა უკლისაეთა. ქვეყნის ქრისტეს მეული ჩევრი გზა არის და ფაქტიურად ის ჯერ არის საყოველთაო, ქვეყანა არის საყოველთაო, ზოგად საკაცობრივია და მე კონკრეტდება რომ ქართლი. ქართლი. ქართლი მე კიდევ მიდის წინ. რაც მე ანბანები ვიცი, 10 იწყება. ანბანი როგორც რატომ არის ასე როგორც ეს ხო და აა რატომ არის არჩეული ვერ გეტყვით პირველ ნომრად არის პირველ ნომრად ხო შეიძლება თქვა რომ ბგერათა შორის არის ყველაზე მარტივი ასე ვთქვათ გამოსათქმელად ხო ვთქვათ 20 მაგას ვერ განსაზღვრავს კაცი რომელ ბგერას ირჩევს დაბადებისას ბავშვი რომელს იტყვის პირველად. ახლა ვთქვათ არის ენები რომლებშიაც მაგალითად შეიძლება უ არ იყოს ვთქვათ ბგერათა შორის ან რომ ან რომ არის ახლა ვთქვათ ბგერა ხმოვანია. კი. ხო, მაგრამ ეს არ იყოს და ახლა ქართულში დღეს არც არის, არც არის რაღაცა. ხო, მაგრამ არ რომ არ იყოს ასეთი ენა მე არ ვიცი. აი ქართული ანბანის თავისებურება რა არის? ძალიან ესეთი ზოგადი ძართული კითხვა ალბათ ეს. ახლა ქართული ენის ისა ის არის ერთ-ერთი უძველესი ანბანია რომ ამბობენ. ახლა ჩემს ბავშვობაში როდესაც ჩვენ გვასწავლიდნენ მეხუთე საუკუნიდან იწყებოდა ქართული ანბანის ისტორია. ან ისე ამბობდნენ ახლა იმითი მორიდებით რომ მეოთხეში შეიძლება არის და ეკლესიის ჩაიწია ამ მარგაცო ამ თარიღმა ჩაიჩოჩა და ახლა უკვე ძველ წეთაღრიცხვაზეა ლაპარაკის რომ ესე იგი ხო დასაზუსტებელი ხდება ბევრი დია დია ხო ივანე ჯავახიშვილი ხო ვარაუდობდა რომ ძველ წეთაღრიცხვეში კი ვარაუდობდა დია დია დარწმუნებული იყო უფრო მეტი დარწმუნებული იყო ვარაუდობდა და თითქმის სწორად ო წარმართული ხანის წარმართული ხანიდან სწორად განსაზღვრა უბრალოდ სასკოლო სახელმძღვანელოებში იყო მორიდებული მორიდებულად ეს ყველაფერი ალბათ კონიუნქტურაც იყო რომ აი და მაი ძველიერი არ უნდა ყოფილიყავით რატომღაც ხო რატომღაც განსაზღვრა ეს ივანე ჯავახიშვილმა მე-7 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით მე დაახლოებით ხო ეგრე ნეკრესის წარწერები ჩემს თვალწინა მაშინეს ასე ვთქვათ კაცო ჯავახიშვილი იმაში ხო დიახ ჩვენ ეპოქაში ჩვენს ცხოვრებაში ეს თქვა. მაინც რომ შევაფასოთ, რა ვარაუდებია გამოთქმული ქართული ანბანის დათარიღებასთან დაკავშირებით. მე მგონი აქ. ახლა მართალი გითხრათ, მე შემიძლია ერთი რამე ვთქვა, რომ ქრისტიანობამდელი რომ არის სამაში ეჭვი არ მეპარება და მე მგონია არც თქვენ ხო ჩვენს მაში მეცნიერებს შორის ვისაც აქვს მინდა ესეთი მეცნიერული მიდგომა ამისადმი არავის ეჭვიარება რომ ეს ქრისტიანობამდელია. მაგრამ იქეთ ხო, მაგრამ იქეთ სადამდე მიდის და საიდან იწყება და რომელია ეს და ხო. ვერ ვიტყვით ჩვენ რატომ არის ის 14 თუ 15 ანბანი შერჩეული. ხო, საიდან არის? საიდან აიღეს ეს რიცხვი? გაუგებარი. სრულიად გაუგებარი. არა მაქვს. ხო. მაგრამ რომ არის და რომ ამათ შორის ქართული არის? ეს ფაქტია. ეს უკვე ფაქტია. ამას ვერავინ ვერ უარყოფს. ჩვენთვის ასებით ჩვენი ერისათვის და ჩვენი წარსულისათვის, ჩვენი ანბანისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. მე ასე მგონია, რომ მატიანეები ჩვენ უპირველეს ყოვლისა ეს აცნობებიც არის დაცული ქართული ანბანის შესახებ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რას გვეუბნებიან ჩვენი მატიანეები. მე რომ მკითხოთ, სრულ სიმართლეს ღაღადებენ ამდენად. უნდა ვენდოთ მატიანეებს. რას გვეუბნება ქართლის ცხოვრება? ქართლის ცხოვრება არ გვეუბნება ამბანის წარმოშობის შესახებ არაფერს. ფარნავაზ მეფით იწყება რა, ასე არებია რა. არ წერია რომ ფარნავაზმა შეხვნა ქართული დამწერლობა, არ წერია. ამან ფარნავაზ შეხვნა წიგნობრობა ქართული. წიგნობრობა ქართული. ხო, ფოტოს ვარამია. ვარამია, ეს არ არის. ახლა ჩვენ რომ ნახოთ იქ
რა უნდა ვნახოთ, ყველგან დამწერლობა ეს ახალი სიტყვაა და ყველგან დამწერლობას ქვია წერილი. ეს არის ტერმინი. ხო, მოსავალი ეგარი. ხო, ესე იგი, ამან ფარნავას შექმნა მწიგნობრობა ქართული, არა აქ იგულისხმება. მწიგნობრობა ნიშნავს, კაცი მწიგნობარია, ანუ წიგნური, ანუ წერაკითხვის მცოდნეა, ან წერაკითხვის. ესე იგი, დამწერლობა უკვე უნდა იყოს. ხო, ნაზგულის. ხო, ამასაა. ხო. წიგნობრობა დამწერლობის გარეშეა. არა. აი მას აქვს მაგალითად დავით ჩუბინაშვილს ლექსიკონი ქართულ-რუსული, ხო არსებობს? წიგნობრობა განმარტებულია წერაკითხვის ცოდნა. ანუ რო დავა კონკრეტოს, რა იგულისხმება ფარნავაზმა შექმნა წიგნობრობა ქართული, აი რას ნიშნავს? ხანმეტური ხომ გაგვიგია? და ხაემეტურიც. ხაემეტურიც ეს ძველი ტერმინია, მაგრამ შანიძემ ხანმეტური არის და ხანმეტური და საბაწმინდურიო რომ არის. დიახ. ხო. ხო და ამის ანალოგიით შანიძემ მერსხური კილოს შესატყვისი. შესატყვისი იხმარა ხაემეტური და ქართლის კილოს იხმარა ხანმეტური. აჰა. ნუ მართლა ჩვენი უძველესი ქართულიან ქართლის კილო ხანმეტურია ფარნავაზ მიერ შემოღებული ესე იგი და ესე ფარნავაზ იყო პირველი მეფე ქართლსა შინა ქართლოსისა ნათესავთაგანი ამან განავრცო ენა ქართლისა მაჩაბლისეულ და მარიამისეულ ხელნაწერებს ამან განავრცო ენა ქართლისა ხანმეტური ესე იგი ესე იგი, ხო, როლის ხო. ამან განავრცო ენა ქართლისა და აღარ აიზრახებოდა. არ აიზრახებოდა სხვა ენა ქართლსა შინა თვინიერ ქართლისა და ამან შექმნა წიგნობრობა. წიგნობრობა ქართული. ანუ იგულისხმება, რომ ხანმეტური ქართული განავრცო. განავრცო ეს ხანმეტური ქართული. კონკრეტულად ეს. ესე იგი, შექმნა ხანმეტური ქართული, იმიტომ რომ ხანმეტური ქართული არ იხმარებოდა. შეიძლება და ახლა სტაბილიტეტული არისო. ხანმეტი არის პირველადი და არა ხაემეტი. პირიქით ხაემეტია. პირველი ხაემეტია? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის უფრო ძველია ხაემეტური. აი ეს ადგილსაც დიდი მნიშვნელობა აქვს ამბაში, ამბათრიქში. რიქს. ნერვეშ ადგილზე ზის და ხაე, ხაეა, ხო და? ხაეკი არა, ჰე, მერია, ჰე, ხო და. ჰე, ხაემეტური დაამარცხა. აი ესე 35-ას ნიშნიანი ქართლის ცენტრმა გადმოინაცვლა სამხრეთიდან ჩრდილოეთში. ხო. ხო. აზონი პირველი ის მესხეთიდან წამოსულია და დაჟდა გადმოინაცვლა სახელმწიფო ცენტრმა. მე როგორც მათემატიკოს ასე მეჩვენება ესე იგი, როგორც მათემატიკური სტრუქტურას და თუ ასე შევხედავ ესე იგი, როგორც ამბანტრიში გაწყობილ ამ სიმბოლოებს ქართულს, ხო? ჰე, ხაემეტურიც ასე ვთქვა, წარმომადგენელი თავარი, ასე ვთქვა, ნერვე ადგილზე ზის, მის კუთვნილ ადგილზე და ჰექმია. ჰე, და ყველაფერი თავდება იმ ჯვარით. ჯანით, ხო? ეს 35-ას ნიშნიანი პირველი ამბანი ასე ვთქვა. 35. ხაემეტური ამას იმაზვით რომ ეს ე არის გეგემონი. როცა კეტავს. ხო და აი ფარნავაზის ასე ვთქვა სახეს თუ შემოვიღებთ ახლა და მის ამ სიტყვებს გავაანალიზებთ ხანმეტურზე გადასვლა ეს მოასწავებს ამ სტრუქტურაში როგორ ცვლილებას რომ მერვე ადგილიდან ე გადადის იმ ჯვარის იქით 36-მდე უკვე ჯვარის დამთავრებს მაგრამ თავის ფუნქციას power ფუნქციას რომ ის ნერვე რაღაცა უნდა იყოს არტოვებს იქ და ნერვე შემოდის აი ესეთი წნება იმისათვის რომ მათემატიკური სტრუქტურა კონსტრუქცია არ დაიშალოს და რატო შეიძლება გადასულიყო ის ბოლოში აი სწორედ იმის გამო რომ მოხდა ის არ აქვია ერთი კილოკავის გამარჯვება მეორეს ეს მეორადი ხდება თავარი იხსნება უკვე ეს ხაე მეორადი გატანილია თითქო ამბანს გარეთ 36-მდე ადგილზე ზის ჯვარს იქით სადაც ყველაფერი დამთავრებული იყო მაგრამ გაგრძელდა ხო ხედავთ და მიენიჭა თავისი ახალი ნომერი სხვადასხვა მათემატიკურად ძალიან ცნობილად არის გაკეთებული ეს იმაზრი სწორედ თავისი ადგილია
რომ მერვე სანუნა წასულიყო ისე რომ თქვათ, არა? უნდა წასულიყო მეტე 36-მეტე ადგილზე. იმიტომ რომ 36-მეტე არის მათემატიკური ასე თქვა ცნებების გამოყენებით, შეგვიძლია ვთქვათ 36-მეტე 36 რიცხვი 36 არის სამკუთხა რიცხვი, ეგეც ბუნებით. რომელიცა რომა სამკუთხა რომელი, ესე პირველი სამკუთხა რიცხვი ერთიანია, მეორე სამკუთხა რიცხვი სამიანია. აი 36 ხო თქვი, მე ახლა თქვენ არიჩეთ მათემატიკა ვთქვათ ისე როგორც მე, მესმის სამწუწას მე რამდენი სამკუთხა რიცხვია, ხომ გითხავთ არა? აი მერვე სამკუთხა რიცხვი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ 36 თავისი არსით ეს არის რიცხვი, რომელიც წარმოადგენს პირველი 800-ნიშნის 8 რიცხვის ჯამს. აი ამაზე. კი. რა პერიოდში გადაინაცვლა მერვედან 36-ს? აი იმ პერიოდში, როდესაც ხდება ხაემეტურის 294 294 წელს. ეს დაახლოებით ფარნავაზის ეპოქას. ფარნავაზის დროს. ეპოქას უახლოვდება. ასეთი ისო. და ხდება 36 წასონიშნიანი. ფაქტობრივად მე და აი ჩემმა მეგობარმა და კოლეგამ ისი ძალიან დიდი ძალისხმევა დავხარჯეთ იმაზე, რომ ესე იგი საერთოდ ესეთი მათემატიკური სიმბოლოების განლაგება რაღაც სტრუქტურაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი აღმოჩნდა, რომ აი სწორედ ქართული ბგერების შესატყვისი სიმბოლოები, როგორც ასაკურად არ მომოგოჩენოს, განლაგებულია ქართულ ამბავში, როგორც ბოლოში, ესე იგი, აი ქანის იქი. იმის იქ. იქი, სულ ყველა გაწყობილია. არსებობს ესეთი სტრუქტურა, მათემატიკური, ანუ ფიგურა, სადაც შეიძლება განალაგოთ ესენი, რომ ეს გამოჩნდეს. და აღმოაჩინეთ, ეს არის აი ეგრეთ წოდებული ამბანური ტრაპეცია. რომ ეს 11 ასონიშანი განლაგდა ძირში. იმ ტრაპეციის ძირში პირველი ისე იგი ტრაპეცია ხომ გესმის ესეთი ფიგურა, აი ესეთი ფიგურა, გეომეტრიული ფიგურა. პირველ ზედა ასე ვთქვათ იმას შეს 300-ნიშანია განლაგებული. ეს სამი უნიკალურია, სხვა შორის ერთმანეთის მიმდევარი ერთსახელ ასონიშნებია. ეს იშვიათი შემთხვევაა სხვა შორის ამბანგან. ამბანგანი. უკვე დიდი საიდუმლოა. ეს ისეთი რამეა სხვა შორის. მე ხლა არ მინდა გითხრათ, მაგრამ ერთ-ერთი მაგალითად უამრავ რაღაცაში გამოჩნდა, რომ ეს 1, 2 და 3 ძალიან შეკრული რიცხვებია ერთმანეთთან. აი აქ კიდევ ერთი საკითხი დგება, ესე იგი საიდან წარმოიშვა ქართული ამბანი და სხვადასხვა მოსაზრებებია ამასთან დაკავშირებით. ხო, აქ სულ არა წინამორბედი ან წინამორბედი არ რომელი მე დავამთავრებ იმ როდის მოხდა ეს ცვლილება. ამის შესახებ გვაქვს პირდაპირ უწყება ამის შესახებ. აქ ამ წიგნობრობა დაიწყეს ქართველთა ქართული ხელნაწერში. კომენტარია გაკეთებული იმიზე და ამან ფარნავას შექმნა წიგნობრობა ქართული და განმარტება აქა წიგნობრობა დაიწყეს ქართველთა ქართული განმეორებული, ესე იგი ეს იგულისხმება ხალმეტური და მითითებულია თარიღი ძველი წელთაღრიცხვის 284 წელი. თარიღიც აქვს. როდის მოხდა ეს? ესე იგი 200 ძველი წელთაღრიცხვის 284 წლამდე ქართულ ამბანში იყო არა 36, არამედ 35 ასო ნიშანი. ესე საინტერესო ასოციაცია ჩდება რა მხრივ, რომ რიცხვი მერვე არის ბოლო ჯამის 7 კვირაში ხო 7-ია. ია. და მერვე დღე როდის დგება? მერვე დღე დგება, როდესაც მეორე მოსვლა არის. ანუ დღე მერვე, ამიტომ დღე 1000-ს. ხე მერვედან ბოლოში რო გადავიდა, თითქოს რაღაცა შეიძლება ესე უცბად ესეთი ასოციაცია გამიჩნდა, რომ დაფიქსირდა ის, რომ ეს მერვე არის ბოლო. ბოლო დღე. ბოლო დღე, რომელიც გაგრძელდება მარადიულად. არა, ეს ისეთი ძალიან ვოლუნტარისტული ასოციაცია. გასაგები არა, მაგრამ არის. როგორ არის? ან ბანგან ერემოდის დონ. კი. ერთი სისტემის ის არის, ესე იგი. დანი რატომ არ არის? ან
on, en, in, სისტემა. დიახ. და ამაზე აგებული მთელი სისტემა ქართული ანბანის სახელდების, იმიტომ რომ თქვათ პირველი ან ბან გან სამების პრინციპია. მერე ჩვენ ბატონო ან დასაწყისი შუაგული ჟან რასაც ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა და ჯან სამე ანით არის ან ჯგუფიდან არის ან ჯგუფიდან ახლა ჩვენ ბატონო ჟან არის ცენტრი და განმარტება ან პირველი ასონიშნისა ხო რა შეასახვე პირველი ასონიშანი ქართული ანბანისა არის საზე მთვარე დგას მაგრამ რატომ არის ის დასაწყისი ესე იგი ზემოთ ხაზი უნდა ნიშნავდეს ცას და ცაზე მთვარე დგას მაგრამ მთვარე ცხრალია ამასაც არ ნიშნავდები არა ახალი მთვარეა ცხრალი არამედ მცხრალია მაგრამ იგულისხმება თუ რაკი მთვარის მოძრაობა ვიცით ახალ მთვარედან დაწყებული მე-15 დღეს ჩვენ ბატონო მთვარე მიაღწევს ცაზე მოძრაობის ზედა ზღვარს არა კულმინაციას ну ახლა კულმინაცია ზღრულ მაქსიმალურ თავის ანუ მთვარე კულმინაციაშია თუ კულმინაციაშია შუაღამია ოცარო უნდა ოცა ახალ მთვარეობიდან იწყება ეს მოძრაობა მოძრაობა ჩვენ როცა მთვარე შედის ჩვენ ბატონო გაზაფხულის ვერძის ზოდიაქოში აქედან დაწყებული მთვარის მოძრაობა მიაღწევს ცაზე უმაღლეს წერტილს ესე განსაკუთრებულ ზემო კულმინაციაში ასე ვთქვათ. მიაღწევს ზედა ზღვარს ცაზე მოძრაობისას და ზუსტად 12 საათს უჩვენებს. ექსტრემალური წერტილია. ექსტრემალური წერტილია. ხო. და ამავე დროს კვეთს მერიდიანს. აი ეს ამას აკეთებს ჟან განმარტავს პირველი ასონიშანის განმარტება. თუ პირველი ასონიშანი ანია და მცხრალია, მაგრამ იგულისხმება თვალის კულმინაცია. მაშინ, ჩვენ ბატონო, ეს ჟან ასონიშანი არის ჩვეულებრივი აბგერა არის გამოსახული, მომცრო უფრო ეს პირველი ასონიშანი დიდი აქ მომცროთ არის რა და ქვემოთ მერიდიანია, როდესაც ესე იგი მთვარე მიაღწია ცაზე მოძრაობის ზედა ზღვარს და კვეთს მერიდიანს. ამდენად იწყება დროშამის ათვლა ქართულ ამბარში, როდის გაზაფხულის ბუნიობის გაზაფხულს უკავშირდება. გაზაფხულის ბუნიობას და ჩვენ ბატონო შუა ღამეს. საიდანაც ათვლა იწყება? ა? ათვლა საიდანაც იწყება? ესე საიდან უნდა ავითვალო დროჟამი? 24 გაზაფხულის ბუნიობას და შუაღამე. შუაღამეს. იმიტომ რომ დროს ითვლიან ან შუაღამიდან, ან შუა დღიდან, ან ჩვენ ბატონო ხო, თვარის ამოსულიდან, სახამოდან და ასე როგორც შეთანხმების ამბავია. ხო. ბოზაბოს. მაგრამ ყველა საუკეთესოა შუაღამე. და ასეთი საოცრება, როგორც ქართული ამბანია, კაცობრიობის წარსულმა არის. ასეთია ჩემი აზრი. ჩვენ დავსვით ეს საკითხი. არსებობს სხვადასხვა ვარაუდები, რომ საიდან გაჩნდა ქართული ამბანი და ზოგი ვარაუდობს, რომ ეს ფინიკიურიდან არის, ზოგი ბერძნულიდან. აი, როგორც მე და ბატონო ამაზე ხშირად ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ამას დიდყურადღებას ვახშებ, თვითონ ფინიკიურის მიმართ გაჩნდა ჩვენს დიმაში, მუზეუმში კითხვა, საიდან ფინიკიური, რატომ ფინიკიურიდან იწყება ყველაფერი? ხო. ესეც კი კითხვის ქვეშ არის, ჩემთვის მაგალითად ასე დარჩა. ძალიან, ესე იგი, დღეს გამოკვეთილად არჩა. განსაკუთრებით, რომ ესაც
გავერკვიეთ ან ვერკვევით რა არის ამბანური დამწერლობა. იმიტომ რომ მაგალითად მე უკვე ხედავ რომ არის წყაროები სადაც მაგალითად არ ჩანს რომ ფილიკიური სწორედ ამბანური დამწერლობა არ ჩანს. აი ეს რიცხვით ინიშნებობებია არის თუ არა ის რეალურად. არ არის ვერ დაამტკიცებთ რა. ნათელი არ არის. ნათელი არ არის. აი, რაც ქართულის მიმართ ნათელია აქ არ არსებობს ესე იგი. იქ არ აი აქვს იმას რიცხვით ინიშნებობა თუ არა, თუ არ აქვს. ეს უკვე ნიშნავს რომ ის ამბანური დამწერლობა ჯერ არ არის. არ არის. ამიტომ ესეც გასაკვირი გახდა. ანუ ეს აუცილებელი პირობაა, რომ ასო ნიშანს რიცხვით ინიშნებობა ქონდა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ესე იგი ეს უდიდესი ადამიანი საერთოდ ესე იგი მე ასე ვხედავ კულტურა როგორ იწყება მეტყველებას იწყებს ადამიანი. ერთ-ერთი ისეთი ინტელექტუალური ნაბიჯი მის ნაში აზროვნებაში იქნება თუ მეტყველი რომელიც მეტყველებაში გამოჩნდება და აისახება ეს არის თვა. ადამიანი ელემენტალურად იწყებს თვით ყველა. თვას აუცილებლად სისტემა გააჩნია. ესე იგი რა არის ფუძე? თვლის და ქართულ ასომთავრულ ამბავში ესე იგი ეს არის განხორციელებული უწყინვალესად იმაზრით რომ განხორციელებული თვლის არაპოზიციური ეს ათობითი სისტემა. ათობით ოცობით უფრო ზუსტად ვიტყოდი მე. მაგრამ ათობითი სისტემა ეს ფუძე არის თვლის 10 მაინც. თავარი, მაგრამ ჩვენ მეტყველებაში ეს ოცობითი პიდაპირაკიდებული ხარ რა. 10-20 მოყვება. რას ნიშნავს ათობითი სისტემა? ათობით ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ ესე იგი თქვენ სისტემაში თქვენ ასე ვთქვათ რესურს თვლის სისტემის რესურს წარმოადგენს ერთეულები, რამდენი ერთეული, რაღაც თქვი ათობითი, ეს იგი 9 ერთეული. 9 ერთეული, დანარჩენი უკვე 10 ათეული. 9 ათეული. 9 ათეული, 9 ასეული, 9 ათასეული და ასე შემდეგ. ეხლა და თქვენი ასე ვთქვათ ამბლის სიგზე გასაზღვრავს თქვენი სისტემის ასე ვთქვათ სიმძლავრეს. როგორიც არის აქ ამ სისტემაში წუთში დაიწერება ესე იგი ნებისმიერა ხო და როგორ დაлагდება ერთეულებად ამ თვლის სისტემის თვალსაზრისით ასონიშნები სიმბოლოები ბგერების შესატყვისი სიმბოლოები დაлагდებიან ერთეულებად ერთეულების გამოხატული სიმბოლოები გვექნება ათეულების გამოხატული სიმბოლოები გვექნება და დაлагდება ეს ჩვენ გვაქვს ეს ასე აღიარებული მაგრამ რატომ ხდება ასე ა რატომ ხო და ეს იმდენად მოწესრიგებული ამ დროს სხვა სისტემები მინდა გითხრათ აიგივე ბერძნული რომელზე რამას ამ ბევრი კითხები დასვა პირდაპირ დღესვე ჩანს ი გამონაკლისებია არ არის ესეთი გაწყობილი გას არ აქვს მიწერილი იმას სიმბოლო აი კონკრეტული ადგილი და იმან დაარღვია სისტემა ახლა მე არ ვლაპარაკობ ჩვენი როგორია ამიტომ გამოიწვია იმა რომ ჩვენ მაგალითად სხვა ჩვენი ამბანური სისტემა მიბული არის ქართულ ქრონოლოგიურ სისტემებთან ჩვენ გვაქვს ათლის აი წელთაღრიცხვების სისტემა. ვებს სხვა არის არა აქვს. ის ქრონიკოს. ან და სულ ცალკია, აი მაგალითად ბერძნული სისტემები იქ ალექსანდრული ასე ამბნებთან ბიბლიური არ არის. ჩვენი ბიბლიური არ ჩვენ ამბამთან. კი. თუ ევოლუცია ეს 10 თითი რომ არის. აბა ადამიანს და განსაზღვრულია ეს ის ეს თავისთან ამიტომ ყველაზე ისეთი ათობითი გაჩნდა აი ეს პითაგორული ასე ვთქვათ ფილოსოფია ამ ხტომილებების გააზრებისა ესე იგი რომ ხტომილებებს ეს იქნება ზოგად საკაცობრიო ბუნებრი ასტრონომიული თუ აი ბუნებაში სხვადასხვა მოვლენის დამახასიათებელი ხტომილებასთან არის ცხებია გაიგივე. ისინი მათი ფილოსოფიური მხედველობა იმაში მდგომარეობდა რომ ისინი სამყაროს სწავლობდნენ რიცხვების საშუალებით როგორ მიაწერდნენ რა ყოველ ხტომილებას რაღაც რიცხვს. და ისინი ამბობდნენ რა თქმა იმ ხტომილების სწავლა მე მე ხომ მივაწერე მას ეს რიცხვი. აი ეს რიცხვი შევისწავლო, მე ეს რიცხვი გავშიფრო, გავიგო, გავიაზრო, მე ის იმაზე წარმოდგენილიქნება. აი ესე იყო, აი ეს იყო მათი ეს ჩანს ქართულ, ასე ვთქვათ, აი ამ ჩვენ ამბანურ ქართულ ამბანურ სისტემაში და აი მის მიერ ასე ვთქვათ გაჩენილი
ქრონოლოგიური სისტემები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, ეს ქრონიკა, რომელიც ძალიან დიდხანს ცოცხლობდა, ასოლიშნებით, ესე იგი, თავუცხები მოდიოდა. დასაბამი რატო გვაქვს ჩვენ, ესეთი და არა ესეთი, ესეც იხსნება ქართული ასეთი, აი ასეთი მიდგომებიდან და არაფერთან ხვთან არ არის დაკავშირებული. აი არსებობს. ამიტომ ვერ ვიტყვით რომ ბოდიში ის გადმოღებულია საიდანაც. აი მარტო ესეც საკმარისია. სრულიად დამოუკიდებელია პირიქით, პირიქით ესე იგი ჩვენ აი აიღოთ მაგალითად სომხობიც. სომხების მაგალითად დამსახურება მაგალითად ბერძული ქრონოლოგიური საკითხები იმდენად ზერელედაც უნდათ იყო. გაკეთებული ძირითადად სომხები აგროვებდნენ და წესრიგში მოყავდათ. მაგრამ საკუთარი სომხობა ვერ შეიძლება. არა, და სულ ბევრი მეში მატერიალი. არა, მიცითება კი არის. მიცითებები არის, კი, არა, მაგრამ ძალიან მოკლე ან მოკლე პერიოდზე და ამბობ აი ჩვენ მეზობლებს ეს აქვს და ჩვენ რატო არ აგვაქვს. აი მიცითება, ჩვენი ქართული მიცითება ასეთია, ეს ცნობილია ის. შარაძის მიერ, გურამ შარაძის მიერ არის ეს ხელმეორე. მიკვლეული მიკვლეული ეს შემეცნებათა მატიანე, ქართული შემეცნებათა მატიანე. რა წერია ეს როგორც ჩანს ეს დაგვარი პასუხია ქართლის ცხოვრების ამ უწყებაზე ფარნავაზის შესახებ, რომ ამან ფარნავაზ შეხვნა წიგნობრობა ქართული. აი ეს შემეცნებათა მატიანე ამბობს, არა უციგნონი იყვნენ ქართველნი, უწინარესთა ჟამთაცა შინა ვიდრე ფარნავაზამდე. წერდნენ იგინი უხუცესთა წერილითა. ესე იგი ქურუნთა მათ, რომელთაცა ხევის ბერთა და უხუცესთა უხმობენ. იგინი იყვნენ კერპთა მღდელნი და მემსვერპლენი ერისანი ღმერთთა. მიმართ, გავლობით რიცხვია, წარმართული ხარ. ღმერთთა მიმართ, უხუცესთა წერილი, ესე იგი ქნილარს წერილისაგან, ებრაულისა და ქალდეურისა და მსგავსა არიან ასოთა მათთა ჩვენი ხუცურნი. ანუ ქურუმთა ქართული დამწერლობის ასო-ნიშნები, ესე იგი რაღაც კავშირშია ებრაულ და არა მაგალითად ფინიკიურ. ესე იგი მთელი ჩემი წიგნი ფინიკიურზე რო უთითებდი, არ გამოდგა სწორი და არ ჩა. ებრაული კი არის. აი ებრაული არის. ქართული და ებრაული დაემთხვა ერთმანეთს. ესე იგი კავშირი რაღაცა არის. ქურუმთა ებრაულ და ქართულ ქურუმთა შორის. არის. და ეს ცნობილიც არის ებრაელთან, ებრაელებთან კავშირი, ქართული კავშირი. ეს უფრო და მეტი ის ჩნდება. ნიშ, ეს არ არის უბრალო საკითხი. აი ბატონ იცხაკ დავითს ჰქონდა ამას საინტერესო მოსაზრებები გამოცხადული, რომ კავშირი მართლაც იყო უძველესი დროიდან. დიახ. ასომთავრული ეს არის მრგლოვანი ხუცური, ასე ქვია, მრგლოვანი ხუცური, ნუსხა ხუცური. ნახე. ო, ჩემო ბატონო და ისე უფრო ვთქვა და შეიძლება უძველესია, რა თქმა უნდა, მრგლოვანი ხუცური. ეს არის შექმნილი ანბანი. ანბანი იქმნება. ან უნდა გადმოიღო რომელიღაც უფრო ადრეული, ან უნდა შექმნა. ქართული ანბანი შექმნილია და ეს არის მრგლოვანი ხუცური. ჩვენ გვაქვს ცნობა ქართული ანბანის შექმნის, ანუ მრგლოვანი ხუცურის შექმნის თარიღი. ეს როგორია? ეს არის 540 წელი ძველი წელთაღრიცხვით. 540 წელი არის ბაბილონის ისტორიის არსებობა. ბაბილონური ცივილიზაციის არსებობის უკანასკნელი წელი. ესე იგი, სპარსელებმა აიღეს ბაბილონი და ბაბილონი აღარ არსებობს. და 540 წელი მითითებულია როგორც თარიღი საქართველოში. როგორც კალენდარული წელთაღრიცხვის შემოღების
ანუ შემოღებული იქნა ქართული ანბანი, ქართული წელთაღრიცხვა, 540 წელი არის პირველი წელი ქართული წარმართული ხანის ცივილიზაციის ანბანური წელთაღრიცხვის. ასე რომ ჩემო ბატონო, წყაროები გვეუბნებიან ამას. ეს იმას არ ნიშნავს, რომ განსახილველია. რა თქმა უნდა, როდესაც ასეთი საოცრებების ის ზოგიერთ უნდა ვირცხოთ ამას ვერ გამოიგონებ. ეს მათემატიკურ სიზუსტეებთან ასეთი დოკუმენტი არსებობს და უსხახუცური ქრისტიანობამდე იყო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხედრული დამწერლობის გასამთავრულება არ შეიძლება. ეს შეცდომა დაშვებული ასეთი რამასთან და თანხმებით აბსოლუტურად. ხო. კი. ჩვენ გვაქვს ჩვენი უწყინვალესი და შინაარსი დატვირთული. თავრული, ქართული და ბერძნული არა აქვს. რამას ნიშნავს ეს ყველაფერი იმას, რომ ესენი დაახლოებით ერთდროულად არიან შექმნილები, იმიტომ აი მე რა მინდა თქვა. ხშირად აღარ ჩვენ მე ჩემი სასკოლო ის მახსოვს, რომ ხედრული ეს შემოიღეს, აი მე არ ვიცი, მაგრამ ჩვენ არ დაძა და აი ეს როგორ არის აქ? ეს ისე არის. ახლა როგორც ახლა მოყევი რამას შენ დაახლოებით მე წარმომიდგენია, რომ ეს არის ერთი თლიანი ისა. ხედრულად კი და უცება დაკავშირებული ის არის, რომ აი ეს 400 ნიშანიერი ამოყებული. არა, რომელმაც ძალიან შეცვალა ყველა. შეცვალა. ძალიან შეცვალა და დარგია ის პრინციპი, მათემატიკური ასე ვთქვათ, კონსტრუქცია და სტრუქტურა, რომელიც მთავარია ყველაფერში. ანუ ეს არის პოზიტიური. არ არის პოზიტიური, ესა მე ხო გითხარით აი მარტო ის ჰაემეტური და ხამეტურზე გადასვლის ის მერვე არ გაუქმეს გასო. აი ეს რო გაეკეთებიათ ისე რომ ხადულს მოვეკეთით ჩვენ სინაბილეში. გამოვიდა და ის გაქრებოდა და ის მერვე აღარ იქნებოდა და აღარ გაჩამდებოდა, ჩამოიწევდა ჯანი, გახდებოდა 35-ე და 35-ეზე დაშლებოდა ის აი თქვა აი პრემიტ გაჩამდა. არა სისტემა დაირღვევა და ამიტომ მოისპო რიცხვი. ამიტომ ვერ ასე ის ურთიერთ ცალსახობა რაც პითაგორელებს კონტაქტ ის დაირღვევა. ეს ვიცი რა, ესე იგი სხვა სიმბოლო სხვა რაღაცას მიეცა და აი ეს დაუშვებელი იყო. ამიტომ პითაგორასთან რამე ახალი არის თუ მეც სუ პითაგორას არ პითაგორას მე რატო ვიძახ? მე პითაგორას იმაზრით პატვირცემ რომ ეს არის აი დოგმატური ჩაკეტილი თავის სისტემა. ამ სისტემაში ისე ისინ უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებდნენ აი ამ ურთიერთ ცალსახად დამოკიდებულ რიცხვსა და ხტომილებას მოვლენებს შორის. და მათი მეტისხლებას აღძაული იყო და ამან გადაარჩინა ის. თორე მაგალითად როგორ ხედრულს მოექცნენ ისე რომ მოქცეულიყო იქ გადასვლა და თავი დასაცხისშივე დაგვერღვეოდა ჩვენი ასომთავრო. ყველაფერი იყო კარგად ჩვენ ბატონო. მე-19 საუკუნემდე რუსეთის შემოსვლის შემდეგ ინგრევა მთელი ქართული ცივილიზაცია. ახლა სულხან საბა ორბელიანი რო ავიღოთ, ყველაფერი იცის, ყველაფერი ვიცით ქართული ანბანის შესახებ. აი მაგალითად, ვახუშტი ბაგრატიონის დროს, სულხან საბა ორბელიანის დროს. ახლა სულხან საბა ორბელიანი ამბობს, ენა ქართული, შესრულებული და განვრცელებული და განრკვეული ფარნავას ქართველთა პირველისა მეფისა მიერ ბრძნისა და გონიერისა, რომელი იყო ზეთაგან ქართლოსიანთა წარმართი. ქვეყანა დაიღუპა, როცა მოსპობილია ქართული, როცა ქართული ამბანის ისე მრგლოვანი ხუცური, ნუსხახუცური სანაგვეშია გადაყრილი. როდესაც დამახინჯებულია მხედრული, ამოგლეჯილია 500 ნიშანი რიცხვების ის განადგურება. ეს როდ გააზრებული არ ქონდათ მე ესე მიჩენება, თორე
ამას როგორ ჩაიდენდნენ კაცები, ეხლა დღეს რასაც ჩვენ მე. არადა ეს გამოვიდა სინამდვილეში. გამოვიდა ეს. იმიტომ რომ ის სისტემა უკვე ის სიცხეთის სისტემა აღარ არის და ვერაფერს ვერ ჩაწერთ იმებს, ვერაფერს რაც შენახული. ძველი ქართული დავიწყებულია და ახალი რუსული არის შეთვისებული და მოდის რუსეთიდან წამოვიდა ახალი თავბარი. კიდევ უფრო მეტი მინდა თქვა, ესე ბოლო დროს მივაკვლია ამას, მე შევხედავ, აი მაგალითად შანი ისა სულხან საბა წილვალე წოდნია, ღრმად წოდნია ამ ყველაფრისა. აი მის ლექსიკონში სასახული ძალიან ბევრი, ძალიან ყურადღებით უნდა წაიკითხოს კაცმა იქ მთელი რიგი ისინი ნაწილები მისი კომენტარებისა. მე იმასაც მივაქციე ყურადღება, რომ სულხან საბა ორბელიანი ქართულ ამბანს მხედრულის გაგებით უკვე აფართოებს უფრო. უმატებს 39 ასონის ნამდვილს. აყავს. ესე იგი, მე გაოცებული ვარ დღეს და მივაჩნია, რომ აი ამ ამბანის წონა გამოვიდა სხვადასხვა ძალიან საინტერესო რიცხვი თავისთავად, თუმცა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ეს იყო ეთყობა ერთ-ერთი სულხანისთვის, რომ დაეფუძნებინა აი 780 სადაც ქრონიკული აღრიცხვა ქართულ ტრადიციაში იყო შემოსული. ის 39 ნიშნიანი ამბანი იწონის უკვე 780 ზუსტად. ეს ნიშნავს, რომ 780 წელი ჩვენი წელთაღრიცხვით, ეს არის ნულოვანი წელი ქრონიკული აღრიცხვის. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მანამ ქრონიკონი არის. უბრალოდ აქედან ტრადიციულად ჩვენი ისტორიული წყაროები ქრონიკონს რო ახსენებენ, აი სულ რაც ჩვენ გვაქვს ყოველ შემთხვევაში, ეს რო დაიფუძნებია, სულხანდა იწვალა და 39-ამდე გასარდა. ხელოვნური ასონიშნები დაუმატა, რომლებსაც არა ისა მეწყალების წყალებაში არ ქონდა, მაგრამ სისტემისტვის. ესე იგი რა ღრმად იწოდა და გნობდა ამას. და ახლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ძველებს პირი ამარტივებდნენ ეგონაც და სინამდვილეში სისტემა არ ქონდა დანახული, აი ეს იყო. ვერ არავინ არ იცოდა და არავინ არ ფიქრობდა წყობა მაგა. მე ესე მგონია, ეს მოხდა აი ამის გამო. ეს რომ იყო ასო და გერა. დია. ქართულმა სალიტერატურო ენამ დაკარგა ის დიდი ხნის ადრე, ადრევე ქონდა ესა, მაგრამ სვანურში დღესაც არ ხო არ ცოცხლობს აფხაზურში არის არის იქაც კი აფხაზურში ძალიან ჭირდება ის გამარტივება ეგრე არ უნდა გავიგო გამარტივება ძვირი შეიძლება დაგიჭდეს აი ეს მოხდა სინამდვილეში მე ესე გონი ყველა პერსი ძალიან საინტერესოა ეს ჩვენი საუბარი და ეს ჩვენ ეს თქვენი დაკვირვებანი ამ ანბანზე რაცაც თქვენ გძანებდით ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან და მისი დომა ჩვენ ვინმე შეიძლება თუ არა მე ძალიან მეეჭება ეს რაღაცა ღვთაებრივი ის არის ამაში ძალა და იმის უნდა მიენდო ასე თქვა აღიარო რომ ეს ასია და რატომ და როგორ და რა მოხდა ეს უკვე ჩვენ ისეთი საგანძურის მემკვიდრეები ვართ სინამდვილეში, რომელსაც ასე ვთქვა, დიდი არათქო რუდუნებით მოფრთხილება და ისჭირდება, არამედ ძალიან ღრმა კვლევა ჭირდება. ისეთი მე მაგალითად მიმაჩნია სულხან საბა ორბელიანი პირველ რიგში. სულხან საბა მართლაც ძალიან დიდი ღრმა ძალიან აღმოჩნდა მე. ესე იგი იმ ლექსიკონში ჩააქსოა ყველაფერი, მაგრამ იმდენი ჩოდნა კომენტარების საშინ დაურთო, რომ მე მგონი დრო არ იყო. ესე იგი თან სწრაფათა არ ნაკეთები, იქ სულ ვიცითებული აქვს თარიღები და სულ ყველაფერი ვიცითებული აქვს ქრონიკონებში. სხვადასხვა. სულ გაჯერებული აქვს. გორი განათლებული კაცი იყო. საწყალი იხწოდა, ეძებდა, რომ ეს ქართული კულტურა და ეს ყველაფერი რაღაც ნავსაკუთრებში მოექცი. ეს მატიანები იმდენად ამის უარყოფა და საერთოდ მატიანების უარყოფა. ეს ისეთი სიზუსტებით არის გადმოცემული ქართულ მატიანეებში და ქართულ წყებებში და
ქართულ ამბანში რაც მთავარია, ეს ქართული ამბანი, ეს არის საოცრება. ვერ მკითხოთ. აღარ შევიკავებ თავს. ერთადერთი ამბანური დამწერლობა იცის კაცობრიობა. ეს არის ქართული ამბანი. ეს არის მზის 128 წლიანი ათვლა დრო ჟამსა. უზუსტესი ათვლა, რომლის მსგავსი კაცობრიობა მარიცის. ესე იგი მზის კალენდრის 128 წლიანი ციკლი მიგნებულია ევროპული ცივილიზაცია 19-20 საუკუნეებში მიაგნო. იმ ზის კალენდარს, რომელიც დადასტურებულია ძველი წელთაღრიცხვის მეექვსე საუკუნის ქურუმთა ქართულ ამბანში, ეს ევროპაში ცნობილი გახდა 19-20 საუკუნეში. დადასტურდა, რომ 100 აი ეს მინიშნება 100 1000 წლის სიზუსტის ზის კალენდარი შექმნეს ქართველმა ქურუმმა. ესე იგი უზუსტესი კალენდარია. მარტივია, სადაა და უზუსტესი. ჩვენი ეს კალენდარი და ჩვენი არაფლად არ ვარ გა. ვერ მოვა შედარება არაა, შეუძლებელი. ქართულ ამბანში დადასტურებელი. დროჟამის ათვლის მთვარის კალენდარი, 8 წლიანი, 19 წლიანი. ქართული მზის კალენდრის 128 წლიანი ჩაობატონო მზისა და მთვარის დაბნელებების რამდენი? საროსი, სამკეცი საროსი მზისა და მთვარის დაბნელებების, ესე იგი პერიოდები. ქართული ანბანი არის ჩაობატონო დროჟამის ათვლის უბწინვალესი რამ, რომელიც ბადალი კაცობრიო. საგანმნიშვნელოვანი ამ თვალსაზრისით და თქვა, როგორც პატრიოტიკური სტრუქტურა, ესე იგი, მან აი საფუძველი მისცა სინამდვილეში ამ რასაც მე დღეს ვუძახი ამბანურ სისტემებს, ასეთი სისტემების შესწავლის თეორია საფუძველი უდებს სინამდვილეში, აქ დევს უკვე, იმიტომ რომ ის ყველაფერი, რაც გათვლილიყო იმ სისტემაში, წარმოადგენს მრავალფაქტორული, დღეს რო ვუძახით ჩვენ, მრავალფაქტორული ასე ვთქვით ესეთი სისტემების შესწავლის უბწინვალეს ნიმუშს. ძალიან მნიშვნელოვანს, ძალიან ლამას. და ქრონოლოგიური სისტემა, ესე იგი, ეს უნიკალურია ქართული, რა თქმა უნდა, ყველასგან დამოუკიდებელი შექმნილი, რომელიც წლებს ითვლის დასაბამიდან დღევანდლამდე და აი ამ თავის სიზუსტეებით ყველაფერს გათვალისწინებით, ის არის მართლაც უნიკალური ამ თვალს. ამიტომ ეს ყველაფერი კვლევა ამ მიმართულებით უნდა გაფართოვდეს, გაძლიერდეს და რა თქმა უნდა მატიანები და ის დოკუმენტაცია ქართულ ნიჰილიზმს უნდა მოერგოს. აი ამით დავამთავროთ, რომ ქართულ ნიჰილიზმს უნდა მოერგოს ბოლო. მოერგოს. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, დღეს ჩვენ საუბრობთ ქართული ანბანის შესახებ, რომელიც 2016 წელს იუნესკომ კულტურულ მემკვიდრეობად სიაში შეიტანა. ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონები ზურაბ ჭუმბურიძე, გურამ ცერცაძე, რამაზ პატარიძე, გადაცემას უძღვებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.